აბა მოგესალმებით, დაიწყო ამ სეზონის პირველი ეთერი დიდი გადაცემისა. შალვა რამიშვილი გახლავართ, სოზარ სუბარია, ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენი მეგობარი, მეგობრების ეთერები გვაქვს. გოგა ხაინდროვა იქნება და ზაზა იქნება შაფრიშვილი მესამე ნაწილში. მოგესალმებით, ჩემო კარგო. მოგესალმებით, შალვა, მოგესალმები მაყურებელს. ჩვენ არჩევნებზე არ ვილაპარაკებთ, არ არის ჩემთვის საინტერესო თემა. ის საკითხი, რომელიც უკვე 100%-იანი გადაწყვეტილია. ეს არ არის საინტერესო. არჩევნების გარშემო მიმდინარე ამბებია საინტერესო, რომ გონება დაკარგულმა არაქართველებმა, არაადამიანებმა შეიძლება ითქვას, რაიმე არ მოიწიონ, არ მოაწიონ ქვეყანას. ეს არის მთავარი თემა. არჩევნების შედეგი განსაზღვრულია უკვე. რაც ხდებოდა დღეს, რაც ხდებოდა გუშინ. თუმცა დღეს მაინც იყო ერთი ამბავი, გამოვიდნენ ხანდაზმული თაღლითები, როგორც უწოდებენ, ხაზარზე, ჯაფარიძე. და აი ნახოთ ერთი რას შემატებენ თავის გუნდს. ძალიან მეეჭობა რომ რამე შემატონ, მაგრამ სალაპარაკო რო არაფერი ექნებათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. არა, გაცხადებული ჰქონდა პრეზიდენტს, რომ ეს მოხდებოდა წინასწარ. ვინც მიიღებდა მონაწილეობას, იმათ შეიწყალებდა. განცხადების საფუძველზე, მაგრამ ახლა განცხადების გარეშე მოხდა. სხვათა შორის აპელირებენ, რომ განცხადება უნდა დაეწერო ისე არ შეიძლება და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ შეიძლება აბსოლუტურად არ არის საჭირო განცხადება. შეიწყალოს ყველა, ხო? უგულავამ დაწერა განცხადება, მაგალითად, ხო? ხوار დაწერა რა. არც ოქროაშუმა. კარგით. ნუ მან ნახოთ, არაფერი არ იქნება, არც ეგ არ არის საინტერესო სიმართლე რო გითხრა, ამათი გამოსვლიდან, გამოსვლის მერე რა შეიძლება. არაფერი არ შეიძლება. ნოლსო, ნოლი მიუმატო, თუნდაც ხანდაზმული და თაღლითი რა შეიძლება? 3-0 გახდება, ხო? არაფერი. არ არის ეგ საინტერესო. პირველ რიგში რაც გვაინტერესებს, ეს არის პრობლემა ამ თავგასული ადამიანების, უმორალო არაადამიანების, რომლებიც უკადრებელს კადრულობენ და დარწმუნებული ვარ ეს გეგმაა, რომ ჩვენ მართალია ცოტანი ვართ, მაგრამ უნდა ისეთი რამ ვიკადროთ, რომ გამოვიწიოთ რეაქცია, გვცემონ, შემდეგ ამაზე ავტეხოთ ვაივიში, ეს მარტივია ძალიან და იქნება ვიღაცა დაიმუხტოს ამბით და ქუჩაში გამოვიდეს. ეს გეგმა არსებობს, ჩემი აზრით. მოკლედ, ამ თემაზე ორი, პირველი რომ მართლა არანაირი მორალი, არანაირი ღირებულება არც რა ევროპულზე ვლაპარაკობთ, არც ევროპული, არც ქრისტიანული, არც ქართული, არც ადამიანური აღარ შერჩათ მათ, არიან ჩვეულებრივი გაქვავებული ცივსისხლიანი არაადამიანები, სხვათა შორის გამოჩნდა კომისიის ხდომებზე მათი რეაქციითაც ეს ერთი, მეორე მათი ბედი ბევრს ვლაპარაკობენ პროდასავლურობაზე, რომ საქართველოში არ არის ის კანონმდებლობა, რომელიც არის ვთქვათ გერმანიაში, საფრანგეთში, ბრიტანეთში, თორე იმ კანონმდებლობით მათი განცხადებების გამო თითოეულ მათგანს მოუწევდა მრავალი წლით თავისუფლების აღკვეთა სასჯელოსნების დაწესებულებებში, მხოლოდ იმ განცხადებების გამო, რასაც ისინი აკეთებენ. აღარ ვლაპარაკობ იმ შეურაცხყოფებზე, თავდასხმებზე, რასაც ისინი ქუჩაში ჩადიან ადამიანების მიმართ, ცნობილი ადამიანების თუ აბსოლუტურად რიგითი გამრელის მიმართ, რომელსაც არანაირი შეხება არ აქვს პოლიტიკასთან, ამის გამო მათ მიმართ იქნებოდა გატარებული უსასტიკესი რეპრესიები ნებისმიერ ქვეყანაში. ნუ საქართველოში გვაქვს ესეთი კანონმდებლობა და როცა გვეუბნებიან, რომ ევროპა ევროკავშირი არის თქვენი სახელი და ევროპულ კანონმდებლობას რატო არ იღებთო, არ მგონია მათთვის სასარგებლო იყოს ამ კანონების გადმოღება. კადრები იხილა საზოგადოებამ, როდესაც რუსთაველზე ხანდაზმული მძღოლი 5 მაიმუნმა გააჩერა და პოლიცია შეეძლო დაეკავებინა ისინი და ჭკუა ესწავლებინა. თუ ამას პოლიცია არ გააკეთებს, უბრალოდ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ცუდი რამ მოხდება. მე ვფიქრობ, რომ ამის გაკეთება ეხლაც არ არის გვიან და ეხლაც შეუძლია პოლიციას. ეხლა მეც უყურე ამ კადრებს, მაგრამ იქ განსხვავებით ისე ვიტყვი, ისე ბრიტანული თუ ფრანგული თუ გერმანული კანონმდებლობისგან განსხვავებით ჩვენთან ბევრად უფრო რბილი, ბევრად უფრო ლიბერალური, დემოკრატიული, არ ვიცი ამას დავარქვა. ადამიანის შეურაცხყოფას დემოკრატიას ვერ დაარქვა, მაგრამ ბევრად უფრო რბილი კანონმდებლობა გვაქვს, თუმცა იქ იყო მუქარები და ეს მუქარა ნამდვილად შეიძლება იყოს დასჯადი. კი ბატონო, მე უბრალოდ მოუწოდებ ყველას, ვისაც ეს ხელმწიფება და მათ კარგად იციან, რომ გაბრაზებულია ძალიან ხალხი და ჯობია პოლიციამ გააკეთოს, ვიდრე აგერ თუნდაც აქტივისტები ან თუნდაც ოცნების მომხრეები ან ორლეოლას ვისაც უძღვნიან ისინი ჭკუაზე გადავლენ და სცემენ უბრალოდ მათ და ეს არ არის კარგი პირდაპირ, მაგრამ მოხდება, ხო, დარწმუნებული ვარ განწყობა ვიცი ხალხში და მოხდება. ამდენ შეურაცხყოფას ვერავინ ვერ აიტანს. მით უმეტეს ადამიანი, რომელიც პოლიტიკოსი არ არის. და შეურაცხყოფის მიღმა არის კიდევ ერთი რამ.
ყოველდღიურად ეს რუსთაველის გადაკეტვა ეს არ არის არანაირი დემოკრატიის სტანდარტი. იყო ძალიან ცნობილი საქმე, აღარ მახსოვს საქმის სახელწოდება, როდესაც თურქეთში ერთ-ერთი ცენტრალური ხიდი გადაკეტეს დემონსტრანტებმა 15 წუთით და პოლიციამ სასტიკად დაარბია ისინი, დაიჭირეს ჯარიმები, ადმინისტრაციული პატიმრობები. ამაზე სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ 15 წუთი არ არის ის დრო, როცა დემოკრატიის გულისთვის არ უნდა მოითმინოს ხელისუფლებამ, თუნდაც ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვა, მაგრამ როცა ეს გრძელდება თითქმის 1 წლის განმავლობაში და გრძელდება საათობით და ისევ ზუსტად აი 15-20 ადამიანი და ზოგჯერ შეიძლება 150 და 200 მაქსიმუმი, ეს მართლა არ არის არანაირი სტანდარტი. ეს არის დისკომფორტის შექმნა საქართველოს მოქალაქეებისთვის და მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში გაცილებით გადამჭირველი ზომები უნდა მიიღოს კანონის შესაბამისი ზომები პოლიციამ. ზუსტად ის ზომები, როგორცაც მიიღებდნენ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში. კი ბატონო. თავი დავანებოთ ევროპასთან სწორებას, როგორც ჩანს, ევროპა და პირდაპირ ვიცით ჩვენ, რომ გაცილებით უფრო მკაცრია. მე მინახავს ცხენოსანი პოლიცია უბრალო დაუმორჩილებისთვის ფლოქვებით, როგორ ქელავს იმას, ცხენის ფლოქვებით, როგორ ქელავს ადამიანებს. შეადარეთ საფრანგეთის პოლიციის და სხვა ეგრეთ წოდებული დემოკრატიის შუქურა ქვეყნების ამერიკის პოლიციის ქმედებები და ყველა კარგად დაინახავს, მაგრამ ისინი ხო მათ ხო ეპატიებად კაცო ჩვენ. ამ შემთხვევაში არის ლაპარაკი ხშირად ვამბობ სიტყვა ორმაგ სტანდარტს, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ის ორმაგი სტანდარტი, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელია და არ მივიღებთ. ეხლა თუ ფრანგები ან რომელიმე ქვეყანა საქართველოს უყურებს როგორც თავის კოლონიას, როგორც თუნდაც თქვა დღეს ფრანგულ პოლინეზიას უყურებენ ან თავის დროზე უყურებდნენ რაღაც დაპყრობილ ქვეყნების მოსახლეობას, ჩვენ ამას ვერ მივიღებთ და ეს არ არის ის კავშირი, რომელშიც ამ სტატუსით ჩვენ ვაპირებთ გაწევრიანებას. ჩვენ ვაპირებთ, რომ ვიყოთ აბსოლუტურად თანასწორი, თანაბარი ხმის უფლების მქონე სუბიექტები ევროკავშირის და ნებისმიერ გაერთიანებაშიც. ჩვენი საუბრის თავად თემა არის კომისია, რომელსაც მე პირადად იმედით შევყურებ. ჩემთვის კომისიის მუშაობის შედეგი ჩემთვის არა, უმრავლესობა საქართველოს მოქალაქისთვის ეს შედეგი გასაგები იყო და პროგნოზირებადი, მაგრამ ეხლა ჯერი არის სასამართლოზე და შემდგომ პროცედურაზე. დაპირება არის პარტიის, რომ ნაცისტური პარტია უნდა აიგზალოს მისი ყველა გამოვლინებით. და დასკვნაში კარგად ჩანდა მთელი რიგი დანაშაულისა, ანტიჰუმანური საზარელი დანაშაულებისა ჩანდა დამტკიცებული იყო. კიდევ ბევრი აკლია ჩემი აზრით. ვერ მოასწრო კომისიამ ყველაფრის განხილვა. ეს თოში შეუძლებელი იყო. შეუძლებელია. მოდით ვილაპარაკოთ გეგმაზე და პროცედურებზე. რა მოხდება შემდეგ? მოდი ერთი გეგმამდე სანამ მივალთ, მაინც ერთს ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი რამე გააკეთა ამ კომისიამ. პირველი საზოგადოებას კიდევ ერთხელ გაახსენა და გაუცოცხლა ის სისასტიკე, ის არაადამიანურობა, რასაც სააკაშვილის რეჟიმი ჩადიოდა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ჩემი აზრით იყო ის, რომ დაანახა საზოგადოებას მისი მიმდევრების, მისი ადეპტების სახე. დაანახა, რომ არაფერი არ შეცვლილა, არაფერი არ გამოსწორებულა, არაფერი არ გადაუხარშია, არანაირი სინანული მათ არ აქვთ. ზუსტად ისევე მოიქცევიან დღეს, როგორც იქცევდნენ მაშინ, როცა ძალაუფლება ჰქონდათ, ერთადერთი განსხვავებით ზუსტად ისე მოიქცევდნენ, ალბათ არასწორია, იმიტომ რომ გაცილებით მკაცრად მოიქცევიან, რომ გამორიცხულია მათ ოდესმე დათმონ ძალაუფლება ისევ ხელში რომ ჩაუვარდნენ. სისხლის კალოებს გალეწავენ ქვეყანაში და ეს ჩანს მათი ყოველი განცხადებიდან, მათი ყოველი ქმედებიდან. როგორი სისასტიკით და სიძულვილით ახსავსე თავდასხმები იყო სოციალურ ქსელებში თუ ტელევიზიებიდან რეჟიმის, სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლებზე, მათი ოჯახის წევრებზე, აბრალებდნენ მათ ყველანაირ სიბინძურებს. კაცო, ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ ყველა ადამიანი უდანაშაულო იყო. ზოგს დანაშაული ქონდა ჩადენილი, მაგრამ ეს დანაშაული თუ ჩადენილი ქონდა, აბსოლუტურად არ ამართლებს ამ ადამიანის ქუჩაში ჩადენა და ისა დახვრეტას ან ადამიანის წამებას. ზოგს არანაირი დანაშაული არ ქონდა ჩადენილი და მით უმეტეს ამ შემთხვევაში საერთოდ რაზე ალაპარაკი, მაგრამ არ აინტერესებს ნაციონალურ მოძრაობას, ყველას ერთნაირი სიძულვილით ესხმოდნენ თავს. საპარლამენტში თქვი და ახლაც გავიმეორებ სამი აჭარელი ახალგაზრდის დახვრეტის და ესენი არიან მარად ართმელიძე, რომან სურმანიძე, შოთა გორგაძე. ვითომ ბუნტისტელობა, შეჭრილობა რა ჰქონდათ საზონასრული დაწესებულებები. ციხეში უნდა შეჭრილიყო სამი უიარაღო, უდანაშაულო ახალგაზრდა, რომლებიც ჩასული იყვნენ
წალკაში იმისთვის რომ ჩაეტარებინათ რელიგიური რიტუალი, წინადაცვეთის რიტუალი და მე თბილისში გამიარეს, თბილისში დამყოფი არ იყვნენ ბავშვები. რუსთავი ხაზადო ნარცისოდენ სად იყო და აი ეს ეზებდნენ მსხვერპლს კუდში და სასჯელოსნობის დეპარტამენტში ერთად შემუშავებული სცენარი, რომ შიში დაეთესათ საზოგადოებისთვის, ამისთვის სჭირდებოდა მსხვერპლი, დაწერეს სცენარი, რომ ვითომ ვიღაცა აპირებდა თავდასხმას ციხეზე და იმის გამო რომ ერთ-ერთ ახალგაზრდას ყავდა ძმა პატიმარი, აი სამი ახალგაზრდა შეარჩიეს, დააპატიმრეს და დაჩოქილები დახვრიტეს ნავთლუღის ბაზრობის წინ. სასამართლოს მიერ დადგენილია უტყუარად. მოწმეების ჩვენებებით დადგენილი არსებობს აღიარებითი ჩვენებები, რომ ეს ბავშვები იხვეწებოდნენ, რომ არ მოგვკლათო და არა მარტო აი პირდაპირ ავტომატებიდან დახვრიტეს, შემდეგ მივიდნენ და ერთ-ერთ მათგანს დათა ახალაიამ საკონტროლო გასროლა გაუკეთა დანარჩენებს სხვა მაღალმა თანამდებობის პირებმა და ასე მოკლეს ეს სამი ახალგაზრდა. რა დააშავეს? არაფერი ქვეყანაზე. თუმცა არც სხვებს იგივე პაატა ქარდავა, რომელიც გაიყვანეს და ზღვაში დახვრიტეს და ზღვაში გადააგდეს. დათო ცინდელიანი, რომელიც დახვრიტეს და ზღვაში გადააგდეს. როინ შავაძე, რომელიც ზღვაში არ გადაუგდიათ, მაგრამ 20-მდე ტყვია ჰქონდა მოხვედრილი და ისე დახვრიტეს. რა დაუშავებიათ? და მანამდე აწამეს სამივე უსასტიკესად. არაფერი არ დაუშავებიათ ამ ადამიანებს, მაგრამ მილიონი სიბინძურე დააბრალეს და ამას დღემდე აბრალებენ. დღემდე აგრძელებენ ამ დაბრალებებს. აი წარმოუდგენელი იყო როგორი ისეთი კოლექტიური, ერთშეკრული, კარგად ორგანიზებული თავდასხმები ხდებოდა თვითონ მსხვერპლზე თუ კომისიაზე მთლიანად და კომისიის წევრებზე და აი ეს გამოაჩინა რომ არაფერი არ შესრულა ამ ადამიანებში და იგივეს გააგრძელებენ და მეორე პარლამენტში თქვი ჩემი მოხსენების დროს ეხლაც უნდა გავიხსენო. წავიკითხე ერთ-ერთი დღეს ამ ვითომ პოლიტპატიმრის, მოდი ჯერ ართმელიძეს დაუბრუნდები ისე ართმელიძე გორგაძეს. თუ მათ მიაჩნიათ, რომ ეს ასე არ მომხდარა, არ დაუხრედიათ, ისინი მართლა დამნაშავეები იყვნენ. რატო არ გაასაჩივრეს საქართველოს სასამართლოს განაჩენი სტრასბურგში? არ გაასაჩივრეს, ვერ გაასაჩივრეს, იმიტომ რომ იციან რომ სიმართლეა. ისევ როგორც იმ სამი ადამიანის ადამიანების ქარდავას, შავაძის და ცინდელიანის ახლობის საქმე. არავის არ გავსაჩივრებია, იმიტომ რომ იცოდნენ რომ ვერ გაასაჩივრებდნენ, გამტყუნდებოდნენ. და ეს ერთი მტკიცებულება დამატებითი რომ უბრალოდ აი ის რასაც დღეს ისინი წერენ სოციალურ ქსელებში თუ ამბობენ ტელევიზიებში ეს არის ტყუილი და მოგონილი ცდელობა გაამართლონ მათი სისასტიკე და მეორე ერთ-ერთმა ადამიანმა რომელიც დაჭერილია ამ რუსთაველზე ამ აქციების გამო გვარი არ მახსოვს და არ ვიცი რა კონკრეტულად რა ბრალდებოდა თუმცა ფაქტია რომ იმ დაახლოებით 1000 კაციდან რომელიც იქ კონკრეტულ დანაშაულს ჩადიოდა ის მონაწილეობდა პარლამენტის გადაწვაში მონაწილეობდა პოლიციელებზე თავდასხმაში 30 ადამიანის დაკავება 30-მდე ადამიანის დაკავება მოხდა სულ იმ ადამიანების რომელთა დანაშაული უბრალოდ კარგად დამტკიცებადია და ვერანაირი პოლიტიკური პატიმრები ისინი ვერ იქნებიან ერთ-ერთი მათგანი ჩიოდა რომ საშინელი პირობებია ციხეში 36 კვადრატულ მეტრში 6 ადამიანი ვიმყოფებიდა როგორ წარმოგიდგენიათ ეს ყოფაო კარგად გახსოვთ თქვენს იყავით იმ სასჯელოსნობის დაწესებულებაში რამდენი კვადრატი მოდიოდა ერთ ადამიანზე 40 კვადრატში 120 კაცი იდგა ან მეორე შემთხვევა როდესაც 23 ბავშვი არასრულწლოვანი იჯდა 30 კვადრატულ მეტრზე ეს იყო ჩვეულებრივი წამება და წამების საწინააღმდეგო კომიტეტმა ასეც დააფიქსირა ხო და მარტო პირობებზე ვამბობ და კვადრატულობაზე თო იმის მიღმა ყველას რო სცემდნენ იმის მიღმა ყვება რო არ იყო იმის მიღმა კურნალობა რო არ იყო იმის მიღმა ტუბერკულოზიან პატიმრებს რო შეგნებულად აგდებდნენ ამ 120 კაციან სეკანში ეს ცალკე პრობლემაა ხო და თურმე ესე იგი ეს არის პრობლემა რომ 6 კვადრატი მოდის მარტო ერთ პატიმარზე და ევროსაბჭოს სტანდარტით 4 კვადრატია საშუალოდ ერთ პატიმარზე ეს არის ითვლება ნორმალურ სტანდარტად და ეს არის ევროპული საბჭოს ქვეყნებში მიღებული დანერგილი სტანდარტი დაპროტესტება აბსურდია იმიტომ თვითონ როგორ გამოდიან პრობლემა ის არის რომ მაკარონი პაფლოცკი არ იყო თურმე და თუ და რაც შეეხება პირობებს და ეს ერთი მხარე და მეორე თუ მათ ისინი არ ეთანხმებიან განაჩენებს ამისთვის არსებობს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მათ შეუძლიათ გაასაჩივრონ თავისი განაჩენები და იქ გამოჩნდება მართლები იყვნენ თუ მტყუანები იყვნენ სახელმწიფო და თუ წააგეს არ მიიღო საქმე
იყო ეგეთ პრეცედენტები. სააკაშვილის საქმე არ მიიღო. ორივე საქმე, როგორც სააკაშვილი გამტყუნდა, როგორც პირობებთან დაკავშირებით რო ჩიოდა, რომ თითქოს მას წამლავენ, არ მკურნალობენ და ასე შემდეგ. ისე გამტყუნდა სამართლიან ისა თავის უშუალო დანაშაულთან დაკავშირებით თითქოს მას დანაშაული არ ჩაუდენია იგივე რუსთავიორის საქმესთან და დაკავშირებით. კი ბატონო. და ასე შემდეგ. ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ თუ კი სააკაშვილის დროს თავარი და ყველაზე მძიმე საჩივრები იყო ციხეში მოპყრობის პირობები, არათუ არ გამტყუნებულა საქართველოს ბოლო 13 წლის განმავლობაში სკავს საქმეებზე, არამედ არც ერთი საჩივარი არ შესულა. შალვა, არც ერთი საჩივარი არ შესულა. ანუ უბრალოდ ვერც კი ამბობს ვიღაცა, რომ ჩვენ პირობები არ აგვაქვს ნორმალური ციხეებში და ამის გამო საჩივრები უბრალოდ არ მიდის. მაშინ როცა ეს იყო სწორედ ყველაზე მძიმე ბრალდებები საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ წინა 9 წლის განმავლობაში. ეს გასაგებია ყველაფერი და სხვანაირად არ შეიძლებოდა რომ მოგწეოდით და დასკვნა სხვანაირად არც იქნებოდა. ეხლა უბრალოდ შემდეგ რა იქნება, რომ უყურე ხალხს უნდა სატისფაქცია, ანუ დაკმაყოფილება. კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ, მაგალითად, აგერ გგონიათ, რომ რაღაც საქმეზე განაჩენი არ არის დამდგარი. უბრალოდ აი ვიცით, რომ აი სამი ახალგაზრდის საქმეზე განაჩენი დამდგარი, გაქცეულია ის ახალაია და ეს ევროპა არ გვაძლევს, ხო? სამწუხაროდ, მაგრამ დამდგარია განაჩენები. განაჩენი დამდგარია. კი. და დაისაჯდნენ ამისთვის. ბევრი. და საერთოდ თითქმის ყველა ვინც ჩადიოდა გარკვეულად მასაჯულების ხელი შეეხო. არასაკმარისად შეიძლება, მაგრამ მაინც. და ამას თავი დავანებოთ. ეხლა ხალხი ირთხოს სატისფაქციას. არის ორი გზა. ერთია რომ აი ჩაქოლვა შესთავაზო ადამიანების, რაც აბსოლუტურად მიუღებელია. მეორე გზა არის პოლიტიკური გზა, ხო? რაღაცების დამტკიცება სამწუხაროდ მათი ძველი დანაშაულების შეიძლება ვერ მოხერხდეს სასამართლოში, იმიტომ რომ ხანდაზმულობის ვადა, მოწმეები შეიძლება არ არსებობდნენ და ძალიან მაღალი სტანდარტია საჭირო დანაშაულის დასამტკიცებლად. ეს ვიცით. მაგრამ პოლიტიკურად დაპირება არის, რომ ესენი აიგზალებიან. ეხლა მივიყვეთ გეგმას. რამდენიმე ნაწილად გავყვოთ. პირველი აკრძალო. აი ეს დასკვნა, რომელიც დაიწერა, სრულიად საკმარისია იმისთვის, საკმარისზე მეტიც არის, რომ ამ პარტიებს და მის ყოფილ ხელმძღვანელებს სამუდამოდ აეკრძალოთ პოლიტიკაში მონაწილეობა. იმის გამო, რომ რასაც ისინი ჩადიოდნენ, ის იყო ორგანიზებული დანაშაული ადამიანის წინააღმდეგ და ორგანიზებული დანაშაული ადამიანურობის წინააღმდეგ. ეს ორი სხვადასხვა რამეა. ეს იყო დანაშაული სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილი, ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ ღალატთან გაიგივებული, აბსოლუტურად ამათ შორის შედის ომთან დაკავშირებული პერიპეტიები. 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებული პერიპეტიებიც. ამაში შედის მოსახლეობის მიტოვება რუსული საფრთხის წინაშე, ისე რომ არათუ არ გააფრთხილეს, რომ საფრთხე არათუ არ გამოიყვანეს, არც გააფრთხილეს და მეტიც ეუბნებოდნენ პირდაპირ, რომ თქვენ ნუ გეშინიათ საფრთხე არ გემუქრებათ და იყავით მშვიდად და დაახლოებით 83 ადამიანი დაიღუპა მხოლოდ იმის გამო, რომ აი ესეთ არასწორ გაფრთხილებებს, არასწორ რჩევებს აძლევდნენ. ეს მეორე. ეს სრულიად საკმარისი იქნება ამ პარტიების სასაკრძალად და ეს სარჩელი შევა მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტი შეიკრიბება ოქტომბერში და გააგრძელებს მუშაობას. ნუ რამდენი ხანი დასჭირდება სასამართლოს, არ ვიცი, რამდენიმე თვე ალბათ საჭირო იქნება მინიმუმ. მეორე არის საქმეები, რომლებიც სასამართლოში, პროკურატურაში არის დაწყებული გამოძიება და არ არის დამთავრებული. ან ვთქვათ, საკუთრების უფლება, სადაც არის დარღვეული და საკუთრება არ არის ანაზღაურებული. ასეთ საქმეები არის გაცილებით ბევრი. სხვათა შორის ამ დღეებში მე რამდენიმე ასეთ საქმე მოვიკითხე და აღმოჩნდა სავალალო მდგომარეობა. მაგალითად, მე ვიყავი ქართული პარტიის თავმჯდომარე, ჩვენი წარმომადგენლები მოხდა ჩვენი წარმომადგენლების დაპატიმრება, უსასტიკესი წამება, აბსოლუტურად გამოგონილი ბრალდებებით იყვნენ დაკავებული და აღმოჩნდა, რომ თავის დროზე ამ საქმეებზე შეტანილი იქნა პროკურატურაში სარჩელები. 2013 წელს, როდესაც მოხდა 1 ოქტომბრის შემდეგ, როდესაც ჩვენ გავიმარჯვეთ, შევიდა სარჩელები. მაგალითად, აი ამ ლევან ტერაშვილი არის ერთი ასეთი ჩვენი თანამებრძოლი, რომლის სარჩელი შეიტანა გელა ნიკოლეიშვილმა, მეორე ჩვენს თანამებრძოლს დაუკავშირდა თურმე ლერი ბერიტაშვილს, ნანა კაკაბაძე და ნანა კაკაბაძემ შეიტანა
ეს სარჩელი. დღემდე არაფერი არ მომხდარა ამ საქმეებთან დაკავშირებით. არა და ძალიან ადვილია ამ საქმეებზე გამოძიება და შედეგის დადგომაც. ასეთი საქმეები არის არაერთი. უამრავი ადამიანი ელოდება ქონების ანაზღაურებას, თორე მორალური ზიანის ანაზღაურებას. თქვათ იგივე ეს დღეები სულ მიკავშირდებიან ეგრეთ წოდებული ყინწვისის სპეცოპერაციის ადამიანები, უმძიმესად ნაწამები ადამიანები, რომლებიც შეტანილი აქვთ პროკურატურაში ზიანის ანაზღაურებაზე სარჩელები. აქ არის ლაპარაკი მატერიალურ ზიანზეც, იმიტომ რომ ვიღაცებს წაართვეს ავტომანქანა, ბინა გააყიდინეს, ვიღაცები უბრალოდ მორალურ ზიანს იღწევენ იმ ფიზიკური, იმ წამების გამო, რომელიც მათ განიცადეს, იმ ფიზიკური და ზიანებების გამო, რომელიც მათ განიცადეს. მაგრამ ესეც სასამართლო მოყოლ, მაინც რადგან სისხლის სამართლის საქმეები იყო, პროკურატურის გზით გადის და სამწუხაროდ საქმეები აქაც არ იძურის. ისინი მზად არიან სახელმწიფოსთან მოლაპარაკებებზე, ამბობენ რომ ჩვენ რაღაცა კი მოვიცხოვეთ, მაგრამ ოღონდ კი გადაწყვეტს, ოღონდ კი დროულად იყოს და ჩვენ მზად ვართ რაღაცა შეთანხმებებზე, მაგრამ აქაც საჭირო იქნება სახელმწიფოს მხრიდან შემხვედრი ნაბიჯების გადადგმა და მე მოვუწოდებ თქვენი ეთერიდანაც კომისიის ხდომებზეც ეს ნათქვამი მაქვს და პარლამენტშიც ბუნებრივია ვიქნები ლობისტი, რომ დროულად მოხდეს ამგვარი საკითხების გადაწყვეტა და დაძვრა გამოძიება, სადაც დასამთავრებულია. გამოძიება უნდა დამთავრდეს, ხოლო სადაც ზიანის ანაზღაურებაზე ლაპარაკი, დროული ნაბიჯები უნდა გადადგას სახელმწიფო. ეხლა გეგმა. რა ხდება? აი, დაიწერა დასკვნა. მე მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში. ხო? ეს გადაგზავნილია უკვე. ხო? და გადაგზავნილი არ არის ჯერ სარჩელი არ დაწერილა ბუნებრივია, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არ არის უკვე კომისიის დასკვნა. არა, კომისიამ დაწერა, მაგრამ ეს არა. ეს არის პარლამენტის დასკვნა უკვე, იმიტომ რომ პარლამენტმა მიიღო დადგენილებით. ეს არის პარლამენტის დოკუმენტი და აღარ არის კომისიის დოკუმენტი. მაგრამ აი ახლა ვინ უნდა დაწერა? ეს უნდა გააკეთოს პარლამენტმა. პარლამენტის დადგენილებით ალბათ იქნება მიმართვა პარლამენტში უნდა დაიწეროს და უკვე იქ მიმართავს არა კომისია, იმიტომ რომ კომისია უკვე აღარ არსებობს, კომისიამ დაამთავრა. გასაგებია პარლამენტის სპეციალური პარლამენტი ან პარლამენტის წევრების ჯგუფი გარკვეული, ხო? 1/3-ს აქვს გონით ვარსკვლავი უფლება. შეიძლება ყველამ გადაწყვეტოს ხელის მოწერა და ამ შემთხვევაში და ეს სარჩელი წავა საკონსტიტუციო სასამართლოში. დაწერით სასამართლო, ხო და სასამართლო უკვე მისთვის კანონით მინიჭებული კომპეტენციის თანახმად აკრძალავს რას, სოზა, რას ველით, აი რას კონკრეტულ პოლიტიკურ ხუთი ნომერი აღარ აქვს მაგათ. გაფარჩაკებულები არიან, ალბათ კონკრეტული პირები პოლიტიკურ პარტიებს აიგზავნება, რომ მიიღონ კონკრეტული პირებისთვის პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობა. პარტიებს პირველ რიგში და კონკრეტულ პირებზე წეს კანონი ამას ითვალისწინებს, რას იზავს სასამართლო კონკრეტულ პირებს აიგზავნება პოლიტიკაში მოღვაწეობის უფლება. ანუ ისინი ვერ შექმნიან ახალ პარტიას, ისინი ვერ იქნებიან ახალი პარტიის წევრები, მათ აეგზალებათ პოლიტიკაში მოღვაწეობა. ამას ითვალისწინებს კანონი. სასამართლო რას მიიღებს ახლა ამაზე მე წინასწარ ვერ. თუმცა მაჟორიტარებად სადაც შეიძლება ალბათ შეიძლება პოლიტიკაში მოღვაწეობის აკრძალვა ნიშნავს, რომ ვერ მიიღებ არჩევნებში მონაწილეობას. ვისაც სურდა. კი ბატონო. იქ უკვე აგიტაცია, საქმიანობა პარტიული უფლება, ანუ მისცემის უფლება ექნებათ. პასიური მონაწილეობის უფლება, ანუ თვითონ იქნენ არჩეული, ამის უფლება ვერ ექნებათ. ამას კანონი ითვალისწინებს. კონკრეტული პირები იქნებიან, ხო ალბათ რა. კონკრეტული პარტიები და კონკრეტული პირები. პირები, ხო? დაუშვათ. და ვიცი ვინც არის. მე ამას რო მე ვამბობ იმას, რომ ამას ითვალისწინებს კანონი. არა. მოთხოვნა სავარაუდოდ ეს იქნება, მაგრამ ჩვენ რა გვინდა აქეთ ამ ხარეს, ანუ ქართული ხალხის უმრავლესობას, ხო? მე ვეთანხმები, რომ ზუსტად ასე უნდა წავიდეს პროცესი, მაგრამ ახლა სასამართლო რას იზამს, სასამართლოს გადაგაკეთება. არა, სასამართლო გასაგებია. მე ერთი შემიძლია გითხრათ, რომ იმ თითქმის 500 გვერდიანი დასკვნაში სრულიად საკმარისი მასალებია იმისთვის, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები გამოიტანოს სასამართლო. ჩემი აზრით. შესაბამისად, ბუნებრივია არარსებულ პარტიას არც დაფინანსება ექნება, არც არანაირი სხვა კოტა, რაც ჰქონდათ აქამდე. ბუნებრივია. ცხადია და ამ მოისუნთქებთ. და შესაბამისად, თუ ისინი კანონი ითვალისწინებს ალბათ, რომ თუ ისინი გააგრძელებენ ამ პარტიულ საქმიანობას, რაღაცა პარტიულ საქმიანობას ბუნებრივია ვეღარ გააგრძელებენ. ხო, ეს იქნება დაჯადი. ხო, ну, ბუნებრივია ისინი დაიწყებენ, რომ დიქტატურა დადგა და ასე შემდეგ, მაგრამ არ ამგონია, რომ ამან რაიმე გამოძახილი ჰპოვოს ფართო მასებში. იმათშიც კი, ვინც არ აძლევს კლასს ქართულ ოცნებას. ეს ანუ ამ დასკვნის მიხედვით მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება აბსოლუტურად
დასაბუთებული გადაწყვეტილება, თუ კი სასამართლო მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას, განსხვავებით იმისგან, რაც ხდება ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში. მაგალითად, როდესაც ჯერ წაართვეს გამარჯვებული პრეზიდენტობა რუმინეთში, პრეზიდენტობის არჩევნებზე გამარჯვებულ კანდიდატს და ამის შემდეგ ის საერთოდ დააპატიმრეს კიდევაც. ან რაც ხდება გერმანიაში, იგივე ალტერნატივა გერმანიისთვის ამ პარტიასთან დაკავშირებით, როცა მიდის ღია და დაუფარავი დევნა პარტიის წევრების და საერთოდაც ამბოლ დროს იწერება, რომ რამდენიმე 7-მდე ადამიანი ერთ-ერთ მხარეში სულად გაურკვეველ ვითარებაში ნახეს გარდაცვლილი ამ პარტიის წევრები. სამოქალაქო ომის პირას არ არის, მაგრამ ყოფილი გდრ და ყოფილი ფერგეს საზღვარზეა გაყოფილი პარტიული სიმპათიები და ეს ძალიან აზიანებს გერმანიის ერთიანობას. თუმცა უკვე ალტერნატივა გერმანიისთვის რეიტინგმა მოიმატა ძალიან მკვეთრად დასავლეთ გერმანიის ტერიტორიაზე. აღმოსავლეთ გერმანიაში ის უდავო ლიდერი იყო, მაგრამ ეხლა უკვე ის არის პირველ ადგილზე აბსოლუტურად მთელი გერმანიის ფაშა. შეუშვა მიგრანტები და მე ნახო, ამხელა რეიტინგი ექნებათ. არა, იქ ევროპა მიექანება კატასტროფისკენ. ეხლა ჩვენ ნახეთ ეს ყველაფერი და ამაზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, შემდეგ სტუმრებთან. ეს საერთო ნაცნობი გაამწესა კანდიდატად გახარიან ქუთაისის მერობის პოსტზე და იცი ვინ არის? არ ვიცი. გაგიკვირდება, პატა ზაქარიაშვილი. ჩვენ კარგად ვიცნობთ პატა ზაქარიაშვილს და გახარიამდე მივიდა, მიაღწია. მივიდა, ხო, და ეს არ არის არჩევნები. ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს არ ყავს ოპოზიცია. ესეთი ამბავი საქართველოში არ მახსოვს. მე პოლიტიკას ვაკვირდები და ვარ პოლიტიკაში დიდი ხანი და აი დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში ეს არის უნიკალური შემთხვევა რა. ალბათ არასწორი ნათქვამია, თუმცა რეალობა ის არის, რომ სანამ არიან მავნებელი ძალები პოლიტიკაში, რომელთა მიზანი არის ქვეყნის დანგრევა, მანამდე თუნდაც იგივე ჩვენ, რომლებიც ვართ არის ქართულ ოცნებას გამოვეყავით და ცალკე პარტია ვართ, ვდგებით ერთ მხარეს, ანუ ერთ მხარეს არის ანტიქართული ძალები, მეორე მხარეს ვდგავართ ჩვენ ყველანი ერთად, ვისთვისაც სამშობლო არის მთავარი ღირებულება. ამიტომაც შესაბამისად ჯანსაღი პოლიტიკური ბრძოლა ქვეყანაში ჯერჯერობით ვერ შეიქმნა, სანამ ამ პოლიტიკურ ანტიქართულ, ანტისახელმწიფოებრივ პოლიტიკურ ძალებს ჯერ კიდევ აქვს. შენი ეს აკრძალვა, რომელიც სავარაუდოდ მე ძალიან მინდა რომ მოხდეს. ამ აკრძალვის შემდეგ იქნება ამის შანსი? ამ აკრძალვის შემდეგ ვფიქრობ, რომ გაცილებით გაიწმინდება ქართული პოლიტიკური ველი ჯანსაღი პოლიტიკური დებატებისთვის და პოლიტიკური მოღვაწეობისთვის. კი ბატონო, შენ პირ შაქარი, მოკლედ ვითარება არის ძალიან პარადოქსული, კი როგორც უკვე ვამბობ, დამოკიდებელი საქართველოს ისტორიაში ასეთი სუსტი არ ქვია, აი ასეთი არარსებული ოპოზიცია არ ყოლია და ეს სულ თვითონ დაიმართეს და დამართეს თავიანთმა უფროსებმა, რომელმაც მისცეს აბსოლუტურად ხალხი დაპირებები, რომელმაც არ იციან ქართველების ცხოვრების წესი, საერთოდ ვერ წარმოუდგენიათ ეს რა ქვეყანაა და არიან ესე გაფარჩაკებულიც არ ქვია მას, არარსებულ მდგომარეობაში. უღბესი მადლობა. სოზარ ვიყოთ იმ იმედით, რომ აკრძალვა იქნება, აკრძალავენ ამათ და გოგა ხაიდრავა მოიწვიოთ რეკლამის შემდეგ. გოგა ხაინდრავასთან დავბრუნდით, გოგა ხაინდრავასთან ერთად მოგესალმები გოგა, სეზონს ვიწყებ შენითაც ზაზამოვა შემდეგ. ჩვენ უნიკალური მოვლენის მომსწრენი გავხდით რამოდენიმე დღის წინ, 2 დღის წინ. ეს იყო პირველ რიგში შეხვედრა მსოფლიო აზიის და არა მარტო აზიის პუტინის იყო ის ლიდერების. როგორ ითარგმნება ამ ორგანიზაციის სახელწოდება? შოს, არა, შანხაის ორგანიზაცია, თანამშრომლობის. ხო, ну, შოსი ქვია. შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაცია. ხო, კი ბატონო. ხო, ну, სადაც ძალიან ბევრი ქვეყანაა გაერთიანებული. 27 და მათი ეკონომიკები ძალიან დიდი წილია. 2/3 პლანეტის ეკონომიკების, ხო, კი ბატონო. იმის გათვალისწინებით, რომ ევროპის ეკონომიკა სულს გაფავს, სულს არ გაფავს, მაგრამ არც ბევრი არ არის დარჩენილი. არ სულს გაფავს. მე უბრალოდ მეორე ამბავი უფრო მენიშნა, იმიტომ რომ თვალი ჭამს რა სამხედრო აღლუმი. რომელმაც შთაბეჭდილება რა თქმა უნდა მოახდინა ტრამპზე, იმიტომ რომ განაცხადა და აკომენტა, რომ და არ შეიძლება და იგნორირება, არ შეიძლება მსოფლიო სამხედრო ექსპერტები აღნიშნავენ ჩინეთის არმიის წინსვლას, მაგრამ აქ დაგვამშვიდა მან გივია თარგამაძე.
დაგვამშვიდა თქვა რომ ეს სიაბანდი ჯარიაო და დამშვიდა ჯერ ხო რუსეთზე იძახდა ჟანგიან ტანკები ყავს ხო იქამდე მივალთო რა ქვია როსტოვამდე მივართ რომ მიგვიშვათო როსტოვამდე მივალთო კი ბატონო მოდი რა ვილაპარაკოთ ამ თემაზე მე მგონი გამოიკვეთა კონტურები რა რაღაცა კონტურები გამოიკვეთა კონკრეტული კონტურები კი არა გაფერადება დაიწყო კონკურენტების ამ ტრიუმვირატმა რომელიც ვიხილეთ ინდოეთის ლიდერის რუსეთის ლიდერის და ჩინეთის ლიდერის ტრიო ვიხილეთ რომელიც ტრამპის შექმნილია ჩემი აზრით თავიდან ბოლომდე და რომელსაც დაგვანახა ყველას რომ რა მომავალი ექნება პლანეტას პირველ რიგში მინდა სეზონის განახლება მოგილოცოთ ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო სეზონი ელოდება მაყურებელს თქვენ ეთერში ძალიან ბევრი საინტერესო ამბები არის მოსალოდნელი და უკვე ხდება მთელ მსოფლიოში ამიტომ მივესალმები თქვენ მაყურებელს თქვენ სტუდიას ყველა თქვენ თანამშრომლებს წარმატებას გისურვებ და წარმატებულ სეზონს გისურვებ დარწმუნებული ვარ რომ ეგრეც იქნება ეს არის განსაკუთრებული მოვლენა რომელიც შენ ახსენე ეს მიტყველებს იმაზე რომ ეს პორნოლიბერალური დასავლეთი მთლიანად ჩამოიშალა და ჩვენ ამას ხედავთ არა მარტო ევროპაში შენ ეძახდი იმ ევროპის ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ სულ რამოდენიმე დღის წინ მე მგონი ვიღაც არ არის გასული რომ საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა რომ საფრანგეთი საათში 15 მილიონ ევროს კარგავს საათში ეს არის კატასტროფა კოლაფსი ეკონომიკის საფრანგეთის და მოითხოვა რომ პარლამენტზე დადგეს ვოტუმი იმისი რა ქვია ნდობის ვოტუმი მთავრობისადმი 15% არის მაკრონის რეიტინგი საფრანგეთში. გერმანია რეცესიაშია. ეს მერცის ვაფშე სად ბანაობს, კაცმა არ იცის, ისეთ განცხადებებს აკეთებს. ეხლა ნუ ბრიტანეთზე საერთოდ ლაპარაკის ედმეტია, საკმარისია შეხვიდე აი ამ საიტებზე და ნახო დღეს დათო ქართველიშვილმა კარგად თქვა რა, ლონდონაბადია, ის ლონდონი აღარ არის რა. 28 წამყვანი ინგლისის წამყვანი ქალაქების მერები, ნუ ჩასაცმელი ნახე, დანარჩენი ყველაფერი გასაგებია. ეს ძალიანაც კარგია, იმიტომ რომ ეს პორნოლიბერალური ბიუროკრატია მსოფლიოს უნდა დამთავრებულიყო, დამთავრდა კიდეც შეხედე იმ ბრიუსელში რა ხდება საერთოდ, ნუ ამას პასტორიოსი რო არის გერმანიის იმ თავდაცვის მინისტრმა, აი მიწაში ჩადო ის რა ქვია, ფონდერ ფაიზერი ფონდერ ფაიზერია ეგა რა, ჯარის გაგზავნაზე საუბრობდა რომ ჯარს გავაგზავნითო და კითხა ძალიან უწავეთ რომ ვის ჯარს აგზავნიო ეს ერთი მეორეს ერთი იგივე თქვა უკრაინაში ჯარის გაგზავნა იგივე თქვა პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა იგივე თქვა ნუ ყველამ სხვამ აღარ ლაპარაკობ მაკრონი გააგზავნის მაკრონი ხო მაკრონი რა თქმა უნდა თავისი მე სულ ვიძახდი რომ მე ვიცოდი რომ ბები აყავდა ცოლა და ეგერ ამერიკელი ჟურნალისტი იძახის და მაგის გულისთვის სასამართლო პროცესი მიდის სადაც ის ამტკიცებს რომ ის მაკრონის ცოლი ბებია კი არა ბაბუა ყოფილა მე ის ბებია მეგონა რა მაგისი და თორემ ბაბუა ყოფილა ეხლა მაგაზე ლაპარაკ ეს არის სრული კრახი რასაც ჩვენ უყურებთ და ამ კრახს მისდევა აქაური კრახი იმიტომ რომ კიდე იქ იმების დროშები დადიან ევროკავშირის დროშები და მინდა გითხრა რომ პოლონეთის ახალ არჩეულმა პრეზიდენტმა რომელიც ეხლა ხან ვიზიტით იყო ვაშინგტონში აი გუშინ ჩამოვიდა გუშინ წინ ქონდა შეხვედრა თუ გუშინ წინ ქონდა ტრამპთან შეხვედრა ბრძანება გასცა რომ მისი ოფისიდან ევროკავშირის დროშა მოხსნან და მე მაინტერესებს ევროკავშირის ქვეყნის პრეზიდენტი თუ ამას აკეთებს რომ ითხოვს და ჩვენთან ეს ევროკავშირის დროშები ამ აბსოლუტურად ჩამოქცეული გაერთიანების, რომელსაც არანაირი მომავალი არ გააჩნია, აბსოლუტურად არანაირი და ყველას ხედავს და გძნობს ამას. თუნდაც ვთქვათ, ის კორუფციული სკანდალები, რომელიც პრაქტიკულად ყოველდღიურად და აღარ ვლაპარაკობ ყველაფერ დანარჩენზე, რა განცხადებებს აკეთებენ, სად არიან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი პირდაპირ იძახის, რომ ევროკავშირის ქვეყნები ხელს უწყობენ ომის გაგრძელებას ევროპაში და ხელს უშლიან ტრამპს რომ მშვიდობა დაამყაროს იქ. აი პირდაპირ მარკო რუბიოს განცხადება, ამას მე და შენ ხარ ვლაპარაკობ. არა. ეს ოლა ტრულაილას დონეზე დარჩენილი ადამიანები წარმოიდგინე რა ჩვენ ვიყავით მოწმე რა როგორ გარყნა ამ სოროსმა
ამ NDI-მ, ამ USAID-მ და ასე შემდეგ და ასე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ, ევროკავშირის საელჩომ, სხვადასხვა ქვეყნების საელჩოებმა ეხლა ხან რო წავიდა აქედან საფრანგეთის ელჩი, რომელიც თურმე ისევე ძიმე გულით ტოვებდა საქართველოს, როგორც ქართველები ტოვებენ საქართველოს. ნუ აი წარმოუდგენი აღარაფერს ვლაპარაკობ ამ ნაცისტზე. აი ნაცისტი პირდაპირ, ფაშისტი ფიშერი. აი ნაცისტი პირდაპირ, რომელიც ხელს უწყობს ნაცისტური იდეოლოგიის განხორციელება საქართველოში. არა მარტო მის დაბადება შეუწყეს ხელი, არამედ მის განხორციელებას უწყობენ ხელს. ყველანაირად ცდილობს, რომ ფაშისტურმა იდეოლოგიამ დაიმკვიდროს ადგილი საქართველოში და ამის, ასე ვთქვათ, გამოვლინებებს ხედავთ თუნგით გუშინ წინ ვნახეთ, როდესაც ადამიანი, რომელიც ყოფილა თურმე თუ ადამიანი როგორ შეიძლება მაგას უწოდე, რომელიც ყოფილა ფსიქოლოგი ბავშვების. აბა ბექა ოდიშარიას უთხრევ კი მოგაკ და მოკვდებიო და უნდა მოკვდე კიდეცო და ნუ ეხლა იქ გვესმოდა ჩვენ აბსოლუტურად სასოწარკვეთილი კივილი რომ ბავშვები კუბოდა ნუ აი წარმოიდგინე რას გადააქციეს და ეს ფიშერმა გადააქცია ეს დეგნანმა გადააქცია წინა ამერიკის ელჩმა ეგ სოროსმა გადააქცია ეს NDI-მ, AIRA-მ, რადიო თავისუფლებამ და მთელმა ამ გარყვნილებამ ევრო ლიბერალურმა გარყვნი პორნოლიბერალურმა გარყვნი ამან გადააქცია ესენი აი ვისაც ჩვენი თანამოქალაქეები არიან ზოგი ეგერ ვიღაცის შვილია ზოგი მეზობელია ზოგი ამხანაგია ზოგი რა ვიცი ჩვენები არიან წარმოიდგინე რა დღეში მიიყვანეს რას ჩადიან იმ დღეს უყურებდი ეს მანგრ გადმოიყვანეს ბებერი კაცი რა ლანძღეს რა ხდება ეს რაღაცა როდესაც ამას ბოლო ხონდა მოეღოს ბოლო მაგრამ წინაპირობა ეს არის რომ სანამ არ მოწმინდაო ამ გზას და არ მოწმინდა საზღვარ გარეთ სანამ არ გააჩერებ ამ პორნოლიბერალებს რაც ხდება და პრაქტიკულად უკვე იქამდე მივედით რომ დღეს გამოდიოდა იმ ევროკავშირის სპიკერი და იძახდა რომ ჩვენო იქ საქართველოს ტრადიციებს და უკვე უკანასვლით მოდიან უკვე იმის გზას დაადგნენ გირჩი შარვალ ჩახტილის რომელიც ხო გახსოვს როგორ უტევდნენ რუსულ ჯარს რო გააქციეს აქედან რუსული ჯარი ხო შარვალი ჩაიხო ხო აი იმ სვლით დაიწყო ევროკავშირის ბიუროკრატიამ სიარული და ჩვენ ამას ვხედავთ ყოველდღე ხო ეს იმაზე მეტყველებს რომ როგორც იქნა საუკუნეების მანძილზე მე აღარც მახსოვს როდის იყო საუკუნეების მანძილზე საქართველოს ამდენად დამოუკიდებელი და ამდენად სუვერენული თავის გადაწყვეტილებებში იმაში რასაც ხელისუფლება იმაში რასაც მისგან მოითხოვს მისი საზოგადოება ქართველი ხალხი აი მთელი ისტორიის მანძილზე რომელმაც არასოდეს არ დათმო მიუხედავად იმისა რომ დაპყრობილი ფეხქვეშ გათელილი სისხლში ჩამხჭვალი და რა ვიცი რამ არ გადაიარა ჩვენ თავზე მიუხედავად იმისა ქართველებს უარი თავისუფლებაზე და თავის უფლებაზე არასოდეს არ უთქვიათ და დღეს როგორც არასდროს არის ამის განხორციელების ეპოქა ჩვენ ამას ვხედავთ ჩვენ ვხედავთ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ ჰეგემონს სოფლიოს ჰეგემონს ეუბნები რომ შენ საქმეს მიხედე და მე ჩემ საქმეს თუ გინდა ჩემთან მეგობრობა ვიმეგობროთ თუ არ გინდა კარგად ზანდებოდეთ ეს წერილი რომლის მოწმენი ვიყავით ჩვენ ყაველაშვილის წერილი ტრამპისადმი მიძღვნილი იმ დროს როდესაც შოსის შეკრება მიდიოდა ჩინეთში და პრაქტიკულად 2/3 მსოფლიოს ძლიერების იყო თავმოყრილი იქა მაშინ მიწერა რომ შენ თუ მოგებროთ ვიმეგობროთ თუ არ მეგობრობ და აგერ არის მთელი მსოფლიო და მე თავისუფალი ვარ ჩემ არჩევანში საითაც მინდა იქით გავიხედა ვისთანაც მინდა იმათან და მეცაც გეტყვი შენ წარმოიდგინე რამდენად გახცნილები და აი აბსოლუტურად დეგრადირებულ რაღაც ჯგუფთან აგვაქვს ადამიანების ჯგუფთან აგვაქვს საქმე რომ იქაც კი არავის არ იქაც კი არ დაპატიჟეს საქართველოს იქ იმიტომ არ ჩავიდა რომ იმიტომ რომ იქ იყო პუტინის ბენეფისი რა თქმა უნდა პუტინის ბენეფისი იმას რასაც მე უყურე ოდესაც ერთობლივი სურათი გადაიღეს და მერე გამოვიდა სი ძინპინი და პუტინი და მთელი დანარჩენი იქ შეკრებილი პრეზიდენტები და პრემიერ-მინისტრები თავს უკრავდნენ ეს იყო პუტინის ბენეფისი და თვითონ სი ძინპინი როგორც ახლა მე ტიანანმენში მოედანზე ნამყოფი ვარ და პეკინში არაერთხელ ნამყოფი ვარ აი მე 7-იცის სასახლეს ეძახიან იმას და ხო აი მე 7-ციდან უყურებს თელ დანარჩენ მსოფლიოს და ესეც რეალურად ესეც არის იმიტომ რომ იმ ფონზე რაც
დამართა ამ ევროატლანტიკურ სივრცეს ამ პორნო ლიბერალიზმმა გახცნა და დაანგრია მთლიანად. შენ წარმოიდგინე, რა დღეში ამერიკის შეერთებული შტატები რომ სამ ქალაქში, ვაშინგტონში, ჩიკაგოში და ლოს-ანჯელესში ჯარი შეყავს ამერიკის პრეზიდენტს და ლაპარაკობს რომ იმისი თავდაცვის ის უწყება, ომის უწყება თუ უნდა გადავაკეთოთო და იარაღით უფლების შესაძლებლობას აძლევს და დღე არ გადის რომ განცხადებები არ გააკეთოს რომ ასე ის მოკლეს. აქ იქსროლა იყო უბედურებაშია ეს ქვეყანა და რამ ჩააგდო უბედურებაში ის ქვეყანა რომ შენ წარმოიდგინე რა დღეში არის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ამერიკის შეერთებული შტატების რომ ბაიდენი ყავდათ პრეზიდენტი რომელიც თურმე ხელის მოწერაც კი არ შეეძლო დოკუმენტებზე და დღეს აღმოჩნდა ძიება მიდის იმასთან დაკავშირებით რომ საერთოდ კაცმა არ იცის ვინ აწერდა გადაწყვეტილებებს ხელს ხო ის რომ ჩვენი თვალით უყურებდით რომ როგორ თავის ცოლი ბებიაში ერეოდა და სად მიდიოდა სად მოდიოდა შენ წარმოგიდგენია შიგნით რა ხდება მე ადრეც მოგიყევი მე ვნახე ნენსი პელოსის რომელიც პარლამენტის თავმჯდომარე სენატის თავმჯდომარე იყო სურათი რომელიც გადაღებული აქვს ჯონ კენედისთან ერთად ჯონ კენედის საარჩევნო კამპანიის დროს ჯონ კენედი მოკლეს 64 წელში მე ვიყავი 9 წლის და პელოსი უკვე მონაწილე მე ვარ 70 წლის და პელოსი კიდე პარლამენტის თავმჯდომარე არის ამერიკის შენ ხარ აღარ ვამბობ შახინი მახინი რიში მიში გრიში და აზე ხარ სად არის ვილსონი ბიჭო ეს სამარცხვინო მოვლენა ეხლა წარმოიდგინე ეს კაჯუნა პარიზელი კაჯუნა და მეორე კაჯუნა რო არის ორივე სალომეები არის ის ტაივანელი კაჯუნა და ეს პარიზელი კაჯუნა მიდიან ეხლა ვილსონთან აბა იმაში 12-ში იქნებიან უნდა კუბოში ჩადონ საქართველოს სამუდამოდ მე სულ მაგას ვიძახი მე არა ნუ ეხლა ეგ თვითონ ფაქტი ვილსონთან აზრი აქ მისვლას ვილსონი არის ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის და მაგაზე დეგრადაციის დონეს გეუბნები თორე პარიზელი კაჯუნა ჯანდაბაში წასულა იმ დღეს მიუწერე კიდეც ის მაკრონი რო დგას ჩვენ ელჩთან ერთად და ხელში რო უჭირავს ის აგრემანი ჩვენი საქართველოს ოფიციალურად რო და მიუწერე რომ მეთქი კაჯუნჯან რა ხდება პარიზ что с тобой делался париж в этом что происходит урезгнул париж что это как это можно происходиться რა შენ ხო ფრანგი ბომბონდი მაგაზე გამახსენდა დღეს ჩვენს მაგასები გამოვიდნენ ციხიდან ურეზგუნზე გამახსენდა არა ეს არის ეს რა გამახსენე ბიჭო ეს რა გამახსენია ეხლა აი იცი როგორი რამეა შენც რამყოფი ხარ იქ და მეც რამყოფი ვარ ხო შენ წარმოგიდგენე რომ იქიდან ძალით გამოიყვანე ვინმეს ეგეთ რამე ხო არ არსებობს თავის ფეხით გამოვიდნენ უარი თქვეს შეწყალებაზე და მე თავის ფეხით გამოვიდნენ შეწყალებულები. ხო მაგრამ რა უნდა ეს ვერ დაჩერდები. ყველა როგორ ვერ გაჩერდები? პროტესტი. მაშინ დაევინახავ როგორ ძალით გამომიყვანეს იქიდან პოლიციელებმა გამომათრიეს, ხო? ხო, მაგას ნიშნავს. მე თუ თქვი უარი. გამოგატრევენ უარი თუ თქვი ესე იგი შენ გამოსვლა გარეთ არ გინდა. იქ ეტყოდი რომ მე გარეთ არ გავალ. დაგადებდნენ იმეებს ხელბორკილებს. მოგტიდებდნენ ხელს და გამოგაგდებდნენ. ამას ხომ მთელი საქართველოს დაინახავდა. რომ ძალით გამოგაგდეს იგივე. შენ მოტრიალდებოდი და იტყოდი არა მე ისე უკან ვიდა. ვიტრინას ჩაამტყევ და მე ისევ შეყავ. ეს ფარჩაკი ეს ხაზარა ეს ფარჩაკი ეს არის. ანუ იმაზე აღარ ვლაპარაკობ ის. აი მას თავის რო და კელაპტრებით რო დადიოდნენ და მე პორნო ლიბერალიზმი ხარი დაუჭერ. ძალიან არ მოეწონა ციხე თურმე. სასაცილოა რა. აი სასაცე რო უყურებ რა. აი სიცხვილზე ხო ლაპარაკი ზედმეტ აი თავმოყარეობის ნასახი რო არ დარჩა. წარმოიდგინე ტიპებს ხო? ეხლა შენ ჩორგოლეიშვილი რო ისე დღეში ჩაგაგდებს რა დღეში ჩააგდო დღეს რეების და ეხლა ეგ რომ მოლაპარაკებულია და შეთანხმებულია და მაგათი არჩევნებში მონაწილეობა რო გაწერილი იყო იქ რომ მოწონცად ნუ ეხლა ეს ხო ამას ვინ ჭამს ეს ხო საქართველოა ბიჭო აზრი მონაწილეობს და აზრი არა აზრი გარეთ რო იყოს აბა ეხლა იქ ხო მაგრამ აი უყურე როგორ არის თელ რიგ რაიონში კანდიდატურა ვერ იპოვეს. არა, ეგ სხვა საქმეა. მაგაზე ხო არ არის ლაპარაკი. აქ საკუთარ თავზეა ლაპარაკი. საკუთარ უსაფრთხოებაზე, საკუთარ შესაძლებლად და ასე შემდეგ. თორე სუკი ისი არჩევნები ხა. ის ელისაშვილი რო ალოკე ელისაშვილი რო პადელნიკი გეყოლება.
ესეთი შეურაცხყოფები, რაც მაგათ ერთმანეთს აყენეს პირდაპირ ეთერში, ამის მერე შეიძლება გაიწიან ერთმანეთს. არა, გაიწიან ვილა შეურაცხყოფას ვიძახით, რომ გაწევი შეიძლება გაიწიო კაცზე და ეხლა ჩუბი მოსულა ეხლა ყველანი, მაგრამ მე ვამბობ შეურაცხყოფის ხარისხს, რაც მაგათმა ერთმანეთს შეურაცხყოფებია და საერთოდ თელი ის წრე ფანჩალიკოს ფანჭატურიდან დაწყებული. ეხლა ეკა ბესელია რომ იმის ბოკერიას გვერდზე დაждდება და ელისაშვილის გვერდზე დაждდება. ხო წარმოგიდგენია გახსოვს ეს ელისაშვილი. ნუ ეხლა ეს რაზე მეტყველებს რომ აი რაც ხდება ამ პორნო ლიბერალურ იბაში სარკე არის აქა, ხო? აგერ ეხლა კაცი ყოფილა თურმე იმაზე ტახებზე სანადიროთ ვისული რუსთაველის გამზირზე. ავტომატური იარაღით, ხო? ეთყობა, ნუ ეხლა იქ მე კარიკატურა ვნახე რომ იმაში ხوار შეეშალა იმაში რა ქვია ის რო ყავს ერთი FSB-ს მოყვარული დიდი ელენე ხოშტარია. ის თუ შეეშლებოდა ან კიდე ვიღაცა თორე ნუ ეხლა აი ნუ აბსურდის აზა ხარსა და ეს ამერიკის შეერთებული შტატები საერთოდ დღეს მისი სათავეში დგას ნოლანდის მარცხენა ფეხი დგას დღეს სათავეში. წარმოიდგინე სად არიან აი ევროკავშირი, ფიშერი, გრიშერი და ის უყველანი სად არიან რომ აი ამ ხალხით და დღეს კახა კალაძემ გაარტყა ზიტა და გიტა არიან. ეგ გამაგარი. რა მაგარი რამე მომარტყა. ეს ბურჭულაძე მე სიმღერა თუ ასევნებდა ადამიანის ფსიქიკურ მდგომარეობას ეს ძალად არ მეგონა. ეხლა ვინ შეუერთდა იცი დღეს უკვე დუეტია. არ ვიცი. სეფაშვილი. უკვე დუეტია. ეს ბანია, ეს პირველს ეტყვის და ნუ ეხლა მეორე ხმას არ ვიცი, მაგრამ გამოჩნდება იქ მეორეში. ეხ შენ წარმოიდგინე რა რომ რუსთაველზე აპირებენ ყრილობის მოსყობას, რომელშიც მაგარს გეტყვი. ეს ბანი ხო არის მესამე ეს პირველი და ის ძაღლებს რო აყუმლებენ, ხო იცი? მუსიკაზე. აი ეს ხაბეშვილი ხება იყულა. არა. წარმოიდგინე 2 მილიონი ბიულეტენი დავბეჭდებ და ვიფიქრე რომ მეთქი თუ 2 მილიონი ბიულეტენი აქვს, მაშინ ეს ყრილობა ბულანბატორში უნდა ჩაატარონ. ხო. იმიტომ რომ რუსთაველზე საქართველოს ტერიტორიაზე ისეთი ქალაქი არ არის, სადაც 2 მილიონი კაცი ერთად დაეტევა. 2 მილიონი კი არა, 100,000 ლისეთ. ამიტომ სადღაც სტეპში, სადღაც იქით უნდა ნუ ეხლა შენ გესმის დეგრადაციას ისე ვიმეორებ. ეს კაცი რომელსაც თელი მსოფლიო პატივცემდა, თელი მსოფლიო პატივცემდა საქართველოსშიც რაღაცა გეამაყებოდა, რომ მართალია რუსული ბანი იყო, როგორც თვითონ განაცხადა და მე მაგას ბავშვობიდან ვიცნობ და სულ რუსული იყო, მაგრამ ნუ მაინც ბანი იყო ბურჭულაძე გვარად და ნუ ქართველებს გვიხაროდა, რომ იქ ლასკალაში გამოდიოდა იქ მეტროპოლიტენ ოპერაში და ასე შემდეგ ქართველი კაცი მღეროდა, კარგია, ხო? ესე იგი ესე დონეზე როგორ უნდა დახვიდე? რასაც ჩვენ უყურებთ რა, ნუ აი დეგრადაც წარმოგიდგენია, 3-ში, 4-ში დილას დავიწყებთ, საღამოს დავამთავრებთო. ხო, ნუ და 3-შიო ბიზი და გაიქცევაო. ეს სერიოზულად ზის ლაპარაკი და ლაპარაკობს 4-ში დროშების რევოლუციასაც. დროშებით რატო არის? ხო რა, არები დავამზადეთ, არები. ა? არ მინდა ასოციაციებზე ბევრი ლაპარაკი, მაგრამ 100,000 დროშა თავის ტარით დავამზადეთ. ხო, ნუ ეხლა ტარები არ უნდა ხო, აი არ შეიძლება ბევრი ლაპარაკი, თორე ერთი ხუმრობა მე მაგას ვიმეორებ და აი ამ აბსურდს სერიოზულად განაპირობებს ევროკავშირის იმისი ბელგიის თუ ვიღაცის, საფრანგეთის, ამერიკის შეერთებული შტატების და იმის საელჩოები. აი ამ აბსურდს აქედან ასე ვთქვათ ყველანაირად ხელს უწყობენ და დარწმუნებულები არიან, რომ ამით შეძლებენ აქ რაღაცა რევოლუციური ნუ აი რა გითხრა, ამის შემყურე შეიძლება ამაზე სერიოზულად ლაპარაკი. თუმცა ვამბობთ რომ და ამ დროს ჩვენ ტრიალდებით მეორე მხარეს და ვხედავთ. რას ვხედავთ? ბრაზილია 180 მილიონი, მალაზია, ინდოეთი, ჩინეთი, შრი-ლანკაც კი არის 150 მე მგონი. ხო და არა, მე ხო არაბული ქვეყნები და 26 ქვეყანა. 27 ქვეყანა, რომელიც მოსახლეობით 2/3-ს წარმოადგენს მთელი მსოფლიოსი, ეკონომიკადაც იქვე არის, სამხედრო ძლიერები და ასე შემდეგ, ერთად არის და ახალ მსოფლიო წესრიგს აყალიბებს და ამას არც მალავს. ღიად და პირდაპირ აცხადებს ამას. მეცაც გეტყვი რა, ჩემთვის ყველაზე გასაკვირი იყო აზერბაიჯანის და სასომხეთის გამოჩენა შორსზე, მაშინ როდესაც სულახალხანი იყვნენ ვაშინგტონში, სადაც ტრამპის სახელობის ზანგეზური, ანუ ეგ კორიდორი არის. აი ეგეც აბსურდი. ეხ წარმოგიდგენია, ეს არის გზა, ერთ მხარეს არის სასომხეთი, მეორე მხარეს არის ირანი. შუაში ეს გზა მიდის რა. იქ ერთი
არ არსებობს ის ხო, არა, ეს ხო. არაფერი არ გაიაროს მაგზაზე. წარმოუდგენელი ამბავია, სასაცილოც აღარ არის. მაგზაზე უნდა გაიაროს ჯერ ჩინურმა ტვირთმა. ხო? ესე არის ჩაფიქრებული. საერთოდ იქიდან ეს მთელი აბრეშუმის გზა ყოფილი, რომელიც სამ ნაწილად იხებოდა, ერთი გადიოდა რუსეთზე, არაბეთზე და საქართველოში. არა, ერთი გადიოდა ირანზე. ხო, ერთი გადიოდა საქართველოში. ეხლა ირანი და რუსეთი ჩაკეტილია, ბუნებრივად თვითონ ესე იძახიან პორნოლიბერალები, რომ ეხლა იქ აღარ ითანამშრომლებენ, თურმე ამ დროს ნავთობს სამჯერ მეც ყიდულობდნენ, ვიდრე აქამდე ყიდულობდნენ და 17 ქვეყანაზე აღიძრა საქმე ევროკავშირში, რომ თურმე მაგიდის ქვეშ მიდის იქ დოლარების და ევროების რუბლებთან ერთად ჩალიჩი თურმე იქიდან 17 ქვეყანაზე თვითონ აცხადებენ. იცი როგორია ყველაზე მთავარი იცი არის. მე და შე რასაც ლაპარაკობთ. ეს შეიძლება საინტერესო არ ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ ლაპარაკობთ იმას, რასაც ისინი ლაპარაკობენ, ბეჭდავენ, აცხადებენ ერთმანეთზე, უჩივიან ერთმანეთს, აბეზღებენ ერთმანეთს და ასე შემდეგ. და ამას უკვე ერთადერთი დანიშნულება ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თქვენ ტელევიზიას გააჩნია, ეს არის რომ ქართულმა საზოგადოებამ გაიგოს სიმართლე, რა ხდება სოფლიოში. მე მგონი ამას ვაკეთებ. ხო და მაგას ვიძახი, ამას რომ და ამან განაპირობა, რომ ქართული საზოგადოება, რომელსაც ჭკუა არასოდეს არ აკლდა, არც გამოცდილება, არც ღირსება, ეს უყველაფერი ერთად შეკრიბა, გაწია თავისგან ეს ოლეოლატრულაილების რაღაცა დაჯგუფება, გადაგვარებული, გაუბედურებული ჩვენი ოჯახის წევრების ეხლა შეიძლება გული შეგტკივას უყველას. შეიძლება არ შეგტკივდეს გული ადამიანზე, რომელიც ახალგაზრდა კაცს ეუბნება, რომ შენ ისედაც მოკვდები, იმიტომ რომ კიბო გაქვს. ქუჩაში ყვირის, იგინება, იფურთხება. და იგი აღარც ხალი, აღარც კაცია. ყველა უწონებს. ვერაფერს ვერ შენ წარმოიდგინე, როგორ იქცევიან ჩვენ ხო ეს უყველაფერი ვნახეთ ერთად და ქართული საზოგადოება ამას ცალსახად გაემიჟნა. ბუნებრივია რომ დარჩა ეს ნაწილი სად დარჩა? ქუჩაში, სადაც არის მათი ადგილი, იმიტომ რომ წესიერ ოჯახში მაგათ არავინ არ შემოუშვა. ხო, აი ძალიან საინტერესოა რატომ მოხდეს. დიდი მადლობა ჩემო კარგო, ძალიან საინტერესო როგორც ყოველთვის საუბრისთვის ზაზამოვა ჩვენი ძმაკაცი შათრიშვილი. ო, დიდი კაცი, ჩვენი ძმა და მეგობარი. შათრიშვილის ყველა ეთერში ჩემი ძმაკაცი, მაგრამ არ ვიცი ახლა ფიქრობ, უნდა გადავხედვა მეგობრულ ურთიერთობას, სერიოზულად თუ ამბობ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ძალად დაუპირისპირდა და პრიგალსა როგორც იტყვიან ხოლმე, ჯო ვილსონის მაშინ ტვიტში თუ X-ში მოხვდა და გაგშიფრეს რა. გაგშიფრეს ებრძვის ამერიკა. მარტო ზვიენების წინააღმდეგ. ხო, კაპიტალისტური, მილიტარისტული და იმპერიალისტური ზიგენები თავს დაიწყო. ხო, შენი ბოლო ეს იქნებოდა, რა თქმა უნდა. მე უბრალოდ რას ვამბობ, იცი რომ როგორ დონეზე დაეცა ეს კაცი და არა მარტო ეს არათ სისტემა პოლიტიკური, რომ ზაზა რაღაცებს აქვეყნებს. თუნდაც არ ეთანხმებიან და სერიოზულად დაუწყეს, ასე ვთქვათ, ბრძოლა ეხლა იმედი არ მივა სიგიჟემდე, არავინ არ იცოქოთ. და უბრალოდ ამხელა ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე კაცი $1000 გადაიხადეს მაგ ტვიტში და ეხლა როგორ წავა შენზე ტვიტები ეგ არის რა. წილში მაინც ჩაქსვა. ირანელი ფიზიკოსი მე არა ვარ. დაიწყე უკვე ფიქრი. დაიწყე გამგამოვით ბალკონიდან რაკეტის თვალიერება. კი ბატონო, რაკეტა არ მაწყობს კაცო. მოდი, ეხლა ვილაპარაკოთ სერიოზულად. თუ არის შესაძლებელი, მე უბრალოდ ვერ ხვდები რა. მაგალითად, ეხლა ჩინეთის სამხედრო აღლომის მერე გივია თარგამაძემ თქვა, რომ ექსიაბანდი იყო ყველა. იგი თემზატი დაწერა, რომ ეს ყველაფერი იყო ქაღალდისგან გაკეთებული. მართლა ხო? კი, რა დაახლოებით ესე დაწერა. როცა ტრამპი შეშფოთდა, ვერ დამალა. არა მარტო ტრამპი, არამედ ძალიან ბევრიც შეშფოთდა და პირდაპირ თქვეს, რომ ჩინეთი ამით ჩინეთი ჩვენ გვაშინებს და ნიშანს გვაძლევს თქვა და ასე. რომ მზად არის ომისთვის. უფრო მეტიც ალბათ მიექცია ყურადღება ტრამპმა ისიც თქვა, რომ ფაქტობრივად არის შეთქმულება ამერიკის წინააღმდეგ. მაგიტო შეეშინა მასაც ხო. ხო და არ დააკონკრეტა რაშია საქმე, იმიტომ ტრამპის ბრალია ხა ინდოეთის და ჩინეთის ორი დაუგძინებელი მტრის ერთმანეთთან ასე ჩახუტება. ეს არის თავიდან ბოლომდე ამ ადმინისტრაციას თავის დროზე გახსოვს რომ ბაიდენმა დაუშვა დაახლოებით მსგავსი
ტიპის შეცდომა, რომელსაც ირანი და საუდის არაბეთი გაახლოვა. მაგრამ ეს კიდევ უფრო დიდი შეცდომაა, იმიტომ რომ ამერიკის მოსციდან ცხადია თავი, ესე ორი უდიდესი ქვეყანა. ამერიკის თვალით რო შევხედოთ და მისი ინტერესების, ნუ აქ თუ არ არის ოღონდ ჩადებული ერთი ძალიან საინტერესო იდეა. თუ ამის მეშვეობით ეგრეთ წოდებული deep state-ი არ ცდილობს rebranding-ს იმ აზრით, რომ მოახდინოს თვითიზოლაცია. ანუ მონროს დოქტრინას უბრუნდებიან მონროს დოქტრინას და ამით შემოვლითი გზით ცდილობენ ჩინეთისა და ინდოეთის ერთმანეთთან დაახლოებას. რთულია ამის წარმოქმნა. მონროს დოქტრინა ერთადერთია, რაც გადაარჩენს თუ კონსპიროლოგიურ ვითარებას მივსდევ. მონროს დოქტრინა, ანუ როდესაც სამხრეთ და ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტის კი თარიღდებიან, გადაარჩენს ამერიკას. ძალიან დიდი პრობლემები აქვს ამერიკას. არ ამგონია რომ ეს შეძლონ რა. თუ მოусმენთ, აი შენს უსმენ ხოლმე და მეც ხშირად პროფესორი ჩიკაგოს პოლიტოლოგიის პროფესორ ჯონ მირშაიმერს ან ჯეფრი საკს რომელიც თავის დროს სხვა შორის მე ძალიან კარგად მახსოვს ჯეფრი საქსი როდესაც ეს იყო ელცინის მრჩეველი როდესაც ელცინი 92-93 წლებში ატარებდა თავის ამ ნეოლიბერალურ რეფორმებს და ძალიან საინტერესოა რომ საქსი რამდენიმე თვეში საქსმა უარი თქვა თანამდებობაზე წავიდა. უარი თქვა. არა, და პირდაპირ უთხრა ელცინს რომ ეს აბსოლუტურად სტარი გზა არის, რასაც ის აკეთებს. ანუ ის თქმა მინდა რომ ყოველთვის ის იყო პატიოსანი ადამიანი იმ აზრით რომ როცა ხედავდა რომ შეუძლებელია იმისი განხორციელება რაც მას სწორად მიაჩნია აქედან გამომდინარე ხომ მე და შენ უსმენთ და სხვათა შორის საქართველოშიც ამასენად იყო ეს კონფერენცია რომელშიც მონაწილეობდა ონლაინში ჯეფრი საქსი ჩამოსულები იყვნენ გლენ დისენი შესანიშნავი ნორვეგიელი პოლიტოლოგი და კიდე სხვები და ფაქტობრივად ჩვენი თვალით ნახეთ, ჩვენი ხურით გავიგონეთ აი ეს განსხვავებული აზრი, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ ლიბერალური წესრიგი არა უბრალოდ კრიზისშია შესული, არამედ ფაქტობრივად ჩამონგრეულია და საჭიროა სხვაგვარი ახალი ოპტიკა, რომ ამას შევხედოთ ახალი თვალით და დავინახოთ ის ახალი მსოფლიო წესრიგი, რომელიც ახლა ყალიბდება, ეს რას ნიშნავს? რომ წესები არ არის ჩამოყალიბებული და დღეს ფაქტობრივად ყველაფერი შეიძლება მოხდეს, რომ კოლექტივის ერთლექსია. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, თამთა შეხვდეს მე აღარ მასოს კაცი გასაგებია. არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ რას ვამბობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ ჩვენ ახლა უყურებთ ახალი მსოფლიო წესრიგის დაბადებას, როდესაც არაერთხელ მისგონს შენთან როდესაც მსოფლიო ისტორიული პროცესის მამოძრავებელი ძალა ხდება ისევ აღმოსავლეთი. რასაც ჩვენ დღეს უწოდებთ ამ გლობალურ სამხრეთს, რეალურად აღმოსავლეთი და დაახლოებით 40-იან წლებში თავის ერთ-ერთ შესანიშნავ გამოკვლევაში არნოლდ ჯოზენტოინი სწორედ იწინასწარმეტყველა 21 საუკუნის 20-30 წლებისთვის ამ ვექტორის გადასვლა აღმოსავლეთში. ეს არის სხვანაირად რაოდენობის ხარისხში გადასვლის ფუნდამენტური კანონი. გარდაუვალი ობიექტური პროცესი. როდესაც რამოდენიმე მილიარდი მოსახლეობის უმრავლესობა დედამიწის მოსახლეობის უმრავლესობა არის აღმოსავლეთით, მათი ეს რაოდენობა ბუნებრივად გადადის ხარისხში. და ძალიან მარტივი რაღაცა სხვა შორის არის ერთი შეხედვით მარტივია, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან რთულია ამისი აღქმა და დაჯერება კი არა, გათავისება. როგორც კი ცივილიზაცია ადის თავის უმაღლეს მწვერვალზე, ხდება რა დეგრადაცია რის გამო, დემოგრაფიის გამო. რა თქმა უნდა, ვეღარ მრავლდება, ზუსტად ისეთივე პროცესები განვითარდა რომის იმპერიაში, როგორც ჩემი ერთი ახლობელი მეუბნებოდა, რომის იმპერიის სიცოცხლე გაახანგრძლივა ქრისტიანობამ. 200 წლით, რატომ? იმიტომ რომ ქრისტიანობამ შემოიტანა ქრისტიანული ღირებულებები, რომელიც გამოცა ეს აბორტები და ჩანასახის მოკლა ცოდვა იკლებოდა და ამით ცოტათი გადავადდა და 200 აი მაგალითად ეხლა ჩინეთს
მოქმედება არ დაუწყია. აი რუსეთის და უკრაინის და ნატოს ომის სინამდვილეში ჩინური სამხედრო დახმარების გარეშე მიმდინარეობს. როგორც კი ჩინეთი გადაწყვეტს და ეს გადაწყვეტილება ახლოს არის რომ რეალური იარაღით და რესურსებით დაეხმაროს, ეს ომი ძალიან მალე მორჩება. ესეა, ხო? ხედავთ. შელაპარაკობ ამ რუსეთ-უკრაინის ომზე რა. ჩინეთს იარაღი არ მიუწოდებია ჯერ. არა, ხო. თუმცა აქ ბევრი ისეთი მომენტია, რა ეს გაშუქ პროცესი პირდაპირ შეიძლება არ ხდება, მაგრამ ჩინეთი საკმაოდ ეხმარება მას. მე გულისხმობ, რომ ღიად პირდაპირ არაწვის ძალიან დიდი რაოდენობა. სამაგეროდ აწვის ეს გასაგებია, რასაც აწვის ძალიან ბევრი ამას აწვის. ხო, თავრო დავანებოთ ეკონომიკურად ძალიან საჭირო რამ ნივთებს, მათ შორის აძლევს იმ საშუალებას, რითიც ხდება აი ამ დრონების აწყობა. ამაშიც ეს მესმის, მაგრამ თავისთავად მარტო რეალური მატერიალური ეფექტი კი არ ექნება ჩინეთი რო ჩაერთოს. იქნება შოკის მომგვრელი ეფექტი მოწინააღმდეგისთვის, ამ შემთხვევაში უკრაინისთვის. ანუ ჩინეთი ჯერ ამ სვლას არ აკეთებს. ეს სვლა გააკეთა ჩრდილოეთ კორეამ და როგორ დამთავრდა კურსკში ძალიან მალე ამბავი ამას სხვა შორის როგორც უკრაინელი ასევე დასავლელი ექსპერტები, სამხედრო ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ამ ჩრდილო კორეულმა დახმარებამ გარკვეულ მომენტში ძალიან შეიძლება ითქვას გარკვეულ სიტუაციაში გადამწყვეტი როლი შეასრულა, მანამ სანამდე რუსები საბოლოოდ მოახერხებდნენ თავიანთ VPK-ს გადაწყობას ამ ჭურვებთან დაკავშირებით, ხო? აი ზუსტად მაგ დროს მოხდა სამხრეთ კორეული, ანუ უკაცრავად ჩრდილო კორეული, ანუ საბჭოთა ძველი საბჭოთა ყაიდის დახმარება. გუშინ ერთ უკრაინელ ექსპერტს უსმინე და იცი 70% ამ ომში ტექნიკის და ადამიანების დაზიანება იარაღის რასახეობაზე მოდის. დრონებით რა თქმა უნდა. ეს артиლერიამაც კი, ტანკებმა უკვე დიდი ხანია და артиლერია მასზე დაკარგა. შეიძლება ითქვას, რომ ეს ომი სხვათა შორის თავიდან უკრაინა რატო აღმოჩნდა წარმატებული. რუსეთმა ვერ გაიგო თავიდან ამ ომის ხასიათი. უკრაინა საექსპედიციო კორპუსი ბევრად უფრო მომზადებული იყო და რამდენიმე თვის განმავლობაში და დაახლოებით შეიძლება წლის განმავლობაშიც რუსეთი უბრალოდ აი დრონების ომისთვის მომზადებელი აღმოჩნდა. მაგრამ დღეს უკვე ესეთი სიტუაციაა, რომ უკვე რუსები წარბობენ დრონების ჩვენ ნათლად ხედავთ მეგობრებო, რომ იდეოლოგიების დრო წავიდაო, წერდა ფუკოიამა და იდეოლოგიის მქონე თუნდაც დაუშვათ კომუნისტური იდეოლოგიის ან თუნდაც ქრისტიანული ფსევდო დაუძახოს რუსულ იდეოლოგიას ქრისტიანულს. ამ იდეოლოგიების მქონე ქვეყნებმა დედა უტირეს ამხელა ძალას, ხო? ძალიან მაღალი ინტელექტუალური შეერაღება და დიდარი ქვეყნებია, ხო? მოდი ესე ვთქვა, დასავლეთმა ვერ გაითვალისწინეს სამი რამ. მე სამს ვიტყვი, შეიძლება მეტიც არის, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ჩემი გადასახედიდან პირველი ვერ გაითვალისწინა ის, რომ რუსეთი არ აღმოჩნდა ისეთი ეკონომიკურად უძლური, როგორც მას წარმოედგინა. ეგონა რომ ეს სანქციები მოუკლავდა ერთ-ერთი მთავარი გათვლა იყო, რომ სანქციების მეშვეობით მოახდენდნენ რუსული ეკონომიკის ჩამოშლას. მეორე, რაც ჩემთვის ცოტა უცნაურია, ერთდროულად დასავლეთი ფიქრობდა, რომ რუსეთი არის სამხედრო თვალსაზრისით უფრო ძლიერი, ვინმე სინამდვილეში იყო 2022 წლის 24 თებერვლისთვის. ანუ ახლა უყურე რა არის ძალიან საინტერესო. გეგმა იყო ესეთი, რომ ისინი რა თქმა უნდა ეგრევე დაიკავებენ კიევს, ჩვენ ამასობაში დავოდებთ სანქციებს და მოვახშობთ ამ სანქციებს. აღმოჩნდა რომ რუსეთმა ვერაუღო ამ მომსალო. რუსეთი უნდა იცნობდა, რუსებს აქვს ანდაზა დოლგა ზაპრიგაევ და ბისტრაიე. აი ზუსტად და ყველაზე საინტერესო მომენტი რაც მოხდა, რაც ყველასათვის აღმოჩნდა მოულოდნელი. ჯერ ერთი მოდი ისიც გავიხსენოთ, რომ 2014 წლის წინ არც ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან პოლიტოლოგსაც კი არ ქონია არანაირი პროგნოზი, რომ აი შუა ევროპაში იქნებოდა ასეთი ტიპის ომი. არანაირი ესეთი პროგნოზი. ფაქტობრივად მე მგონია რომ რუსეთი არ დაარტყა. ყველა პროგნოზი გაცვლა.
მაგრამ ეს კიდევ ხო საკითხია. მესამე მომენტი რაც მე მინდა აღმოჩნდა ის რომ ეს ომი აღმოჩნდა ტიპოლოგიურად მსგავსი პირველი მსოფლიო ომის, ანუ პოზიციური ომი, გართულებული დრონების ტექნოლოგიით. დრონებმა პრაქტიკულად სამი კაცი გადადის შეტევაზე. მაგრამ ტიპოლოგიურად ეს არის აი ზუსტად პოზიციური ტიპის. იყო განცდა რომ სასანგრე ომია, მაგრამ ეს განცდა დრონებმადვე დაასრულა და ეხლა არის აბსოლუტურად ხომი, რომელშიც სხვადასხვა ამ ორ ქვეყანას, უკრაინას და რუსეთს ვერავინ ვერ აყვება. ეს არის ორი უძლიერესი არმია. ძალიან საინტერესოა ამასინათ იმავე ჯონ მიშაიმერმა აღნიშნა რომ მსოფლიოში არის 4 ყველაზე ძლიერი არმია. რუსეთის, უკრაინის, ისრაელის და ჰამასის. რომელიც იბრძვის? ვინც იბრძვის? ვისაც აქვს რეალური გამოცდილება. ვისაც აქვს რეალური შესაბამისად, მოდი ესე ვთქვათ. იდეოლოგიის ასეთი მნიშვნელოვანი როლის მინიჭება, ანუ იმ ნიჰილიზმის, ლიბერალური ნიჰილიზმის გაცუდება, ხო? მე მგონი რაღაცას ასწავლის. ევროპაში ეხლა რა თქმა უნდა არიან ლიბერალები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი შედეგი აი ამ ომისა იქნება მემარჯვენეების და კონსერვატორების ტრიუმფი. მე ესე ვიტყოდი. სხვა გზა ევროპას არ აქვს. მე ესე ვიტყოდი, რომ ნიჰილიზმმა, რომელიც იყო გლობალური ძალიან ცუდი სამსახური გაუწია თვითონ დასავლეთს. რა თქმა უნდა. ანუ ამ ნიჰილისტურმა იდეოლოგიამ გამოიწვია დასავლეთის სიცოცხლის უნარიანობის მისი თუნდაც იმისი რომ სიცოცხლის უნარიანობაში ის შედის რომ არა მარტო თავდასხმამდე შეგიძლიათ თავდაცვას უნდა შეგიძლიათ მათ შორის საომარი საშუალებებით აი ამ თვალსაზრისით მე ვიტყოდი რომ თუ შეერთებულ შტატებში ჯერ კიდე ძალუძ მაინც რებრენდინგის საშუალება მასა გამომდინარე მისი გარკვეული ესეთი ბუნებიდან სიცოცხლის უნარიანობიდან ევროპას როგორც მთლიანობას არა ცალკეულ ქვეყნებს მაგრამ ცალკეული ქვეყნები შეიძლება გადარჩნენ მაგრამ ისეთი ქვეყნები რომელთაც აქვს თავიანთი ნაციონალური იდენტობის განცდა აქვთ ნახოთ იტალიელებს აქვს ფრანგებზე დიდი კითხვის ნიშანია ფრანგებზე უარია ის მან ცესზე რო არის თქვენზე უარი რა შეიძლება აი პირდაპირ ჩანს რომ უნგრელებს, სლოვაკებს, სერბებს, იტალიელები ომში არასოდეს არ იტალიელები ყოველთვის ძალიან ცუდი მეურები იყვნენ, მაგრამ ნუ ნაციონალური და თითქმის ყოველთვის მე ესე ვიტყოდი ბოლო იტალია როცა შეიქმნა მას მერე თორე გარკვეული იტალია ახლა შეიქმნა იტალია ყოველთვის იყო გეოგრაფიული და კულტურული ცნება რაც შეეხება სახელმწიფო შეიქმნა 1800 რისორჯიმენტის პერიოდში და ალბათ გახსოვს ჰემინგუეის შესანიშნავი რომანი მშვიდობითი არაო სადაც მთავარი მოქმედი პირი სწორედ იტალიურ ფონდზე იბრძვის და რა სამარცხვინოდ მარცხდებიან იტალიელები ასევე არც თუ ისე ძლიერ ავსტრიელებთან ხო აი მიუხედავად იმისა რომ ძალიან ტრაგიკული რომანია თვითონ აი ეს იტალიელების ომი არის ძალიან კომიკურად წარმოდგენილი მაგ რომანში მაგრამ მაგასაც თავი დავანებთ ყოველთვის უფრო საინტერესო მომენტი ალბათ არის ის რომ ის რომ ევროპა ყოველთვის ცდილობს იყოს რაღაცნაირი მოდი ესე ვთქვათ ევროპა ყოველთვის ცდილობდა რაღაც ერთიანი სტრუქტურის შექმნას ჯერ ეს იყო გერმანელი ხალხის საღვთო იმპერია კი ბატონო ჯერ რომის იმპერია იყო ნუ მოდი რომის იმპერიას თავი დავანებთ ეს მაინც სხვა ფენომენია რომის იმპერიის ნანგრევებზე წარმოიშვა ჯერ ეს ხალხთა კარლოს შემდეგ აი უკვე კარლოს დიდი კარლოსის შემდეგ როდესაც აღდგა გარკვეული ნუ კარლოსის დროს ეჯერა ესეთ ფენომენი ჯერ ამ საკითხს არ არსებობდა მაგრამ კარლოსის შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა რომის საღვთო იმპერია იმიტომ რომ ევროპა ყოველთვის რაღაც მომენტში მიისწრაფვდა რაც ერთიანობის რაიხსაც ეძახიან ნაპოლეონი შემდეგ ნაპოლეონი შემდეგ მესამე რაიხი ძალიან ცუდი ფორმით ძალიან ცუდი იდეოლოგიით მაგრამ ნუ მოდი ესე ვთქვათ ევროკავშირი ასევე გარკვეული ცდა ამ რაიხის შექმნის უკვე მეოთხეც და მეოთხე რაიხი მე ესე ვიტყოდი და ტვიც დაწერს უკვე
კალასი ამაზე კალასი დაწერს. არა მარია. აი სვადარე. არა მარია, არამედ კაია. კაია. ზოგი კალასი კარგია, ზოგი კალასი მაია. მაია. აი აი ეს ლექსები ქართული არის. სწორი? სანქციას დაგადი. ხო და აქედან გამომდინარე, ესე იგი მაგრამ უკვე მეოთხე თავდება ეს და ისეთი მე ესე ვიტყოდი ევროკავშირის კრიზისით ჩვენ უკვე ვხედავთ იმას რომ ნუ დე ფაქტო ის არსებობს დე იურე ის არსებობს მაგრამ რამდენად არსებობს დე ფაქტო და რამდენი დარჩა მას რეალურად საქმეზე რომ მიდგეს რამდენად არის ერთიანი იმიტომ რომ უნგრეთსაც რას უშვებია და საბოლოო ჯამში ევროკავშირის მაგრამ იქნება თუ არა ევროპის გაერთიანებული საამიროები უკვე ევროპის გაერთიანებული წავიდა და მივიდა იქ ხო მაგრამ ამავდროულად გამოვიკეთა ევროპის გაერთიანებული საამიროების სერიოზული კონტურები რეკონკისტას რეკონკისტა ხდება რეკონკისტას რეკონკისტა კი ბატონო აღარ მახსოვს მე მგონი შენთან ერთ თქვი ერთმა ფრანგმა ინტელექტუალმა ესე იხუმრა როცა საფრანგეთს გადავხედავ მე მგონი რომ შარმარტელმა ის ომი პუატიესთან წააგო ხო როლის შემდეგაც შეჩერდა არაბთა შემოსევა ევროპაში. ხო, ნუ ევროპაში როგორ ნუ გაჩერდა საფრანგეთს. მე დაიწყო რეკონკისტა. აქედან გამომდინარე მე ესე ვიტყოდი რომ სამყარო მართლმსაჯულობაში იცვლება ვიღაცას მოწონს თუ არ მოწონს ან გვინდა თუ არ გვინდა რეალობა უნდა დავინახოთ და ჩვენ ხედავთ რომ არსებობს რამდენიმე სუბიექტი რომელიც უკვე ჩამოყალიბებულია როგორც ამ ახალ მსოფლიო წესრიგისში მონაწილე და მოთამაშე ეს არის ცხადია რუსეთი ეს არის ცხადია ჩინეთი ეს არის ინდოეთი და ეს არის რა თქმა უნდა შეერთებული შტატები რაც შეეხება ევროპა როგორც ერთიანი ფენომენი და როგორც სუბიექტი მე მიმეჩნია რომ მას ეს სუბიექტობა როგორც ასეთი მას დაკარგული აქვს და აი ამ შემთხვევაში ჩვენი ქართველების და საქართველოს დგომა აი ამ სიტუაციაში ხო იდეალური გამოსავალია როგორც ვართ ჩვენი იდენტობა და ჩვენი აი იდეალურ სიტუაციაში მე მგონია ჩვენი იურიდიულად უნდა გავაფორმოთ ის რაც მოვიპოვეთ ცოტა ხანში ნისი ჩას იმაში ვარ კლიენტები ამას ნისი ჩას და ჩვენ ვასრულებთ ამ გაცემას ესე იგი მებებია ილიკო და ილარიონის ეპიზოდი მახსენდება ორი გურული გადავქეკეთ ნაცარი და დამთავრებულია და ხواسი არის დამთავრებულია მაგაც დამთავრებულია რა ვქნათ ორმა გულმა დავასკვენი არა მაშინაც ეგრე იყო და დამთავრდა მაშინაც ეგრე დამთავრდა დიდი მადლობა მეგობრებო თქვენ უსმენთ ამ სეზონის პირველ გადაცემას დიდ გადაცემას ჩვენ მომავალ პარასკევს შევხვდებით